გამარჯობა მარკ, მართალია რომ ევროკავშირში ჯანდაცვა ყველასთვის უფასოა? რა იყო, ვინმე ავად გახდა? ხომ ყველაფერი რიგზეა? ჩვენ კარგად ვართ, მადლობა. მაგრამ ბებია ჩემი სულ წუწუნებს, რომ ექიმებთან ვიზიტი ძვირია და წამლები კიდევ უფრო ძვირი. ვფიქრობდი, გეცოდინებოდა რა ხდება ევროკავშირში ამ მხრივ. ხო, ბებიაჩემი და ბაბუაჩემი არასდროს წუწუნებენ, იმიტომ რომ წამლები თითქმის სრულად უფასოა თუ ექიმი გამოგიწერს. მართლა? და ექიმთან ვიზიტი? საწუწუნოთ არც მე მაქვს საქმე. არასდროს გადამიხდია ამაში თანხა. მე მგონი ძირითადი ჯანდაცვა სრულად უფასოა, მაგრამ სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვანაირად შეიძლება მუშაობდეს და ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებშიც ასევე. ვახ, ახ ჩვენთან ყველა რეგიონში ძვირია. იმედი მაქვს მალე გავწევრიანდებით ევროკავშირში. მეც იმედი მაქვს, ნუცა. ბებიაშენი ნამდვილად იგრძნობს რამხელა სხვაობაა.